Batumis სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის ახალგაზრდული მუსიკალური თეატრი პრემიერისთვის ემზადება. პეპის მოგზაურობა, ასე ქვია, საბავშვო მუსიკალურ ზღაპარს, რომელიც მსახიობებმა საბავშვო სტუდია ჩანგის 20 წლის იუბილეს დაუკავშირეს. ზღაპარი ახალგაზრდა გოგონას თავგადასავალს, მოგზაურობასა და სხვადასხვა საინტერესო ისტორიებს აერთიანებს. პიესის ავტორი და რეჟისორი 20 წლის წინ იმავე ზღაპარში ჯადოქრის როლის შემსრულებელი ზურაბ ქავთარაძეა. მსახიობთა დასი პიესაზე 4 თვის განმავლობაში მუშაობდა. პეპის მოგზაურობას მაყურებელი 30 დეკემბერს საღამოს 18 საათზე ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის სცენაზე იხილავს. სპექტაკლის განმეორებითი წარმოდგენა თებერვლის თვეშიცაა დაგეგმილი. სრულდება 20 წელი, რაც ჩვენ აჭარის ტელევიზიასთან არსებული სტუდია ჩანგი შექმნით, ბავშვთა მუსიკალური სტუდია და ჰქონდა აი ეს თეატრალიზებული კონცერტი პეპის მოგზაურობა. ჩვენ იუბილესთან დაკავშირებით დღესადაც გავიმეორებ, რა თქმა უნდა, სხვა შემადგენლობა და თითქმის ვიმეორებ, თუმცა უკვე სხვა დატვირთვით, სხვა კონცეფციით, რეჟისორმა სხვანაირად გააკეთა. შემოთავაზეს დადგმა მე, იმდენად რამდენადაც მაშინ მე სპექტაკლში ჯადოქარს თამაშობდი. ეხლა აღარ თამაშობ ჯადოქარს, კეთილი ფერი ამცვლის, მაგრამ სადღაც ეკრანზე გამომჩნდები ერთი ორჯერ გავიოდებ სხვა გალაქტიკიდან, ასეთი ზღაპარია. სათავგადასავლო ზღაპარი პეპი, რომელიც მამიკოს ეძებს და ფერია მასალებელი გამოუგზანეს თავისი მასალების საოცრება გემს და მოგზაურობენ სხვადასხვა ქვეყანაში. ძალიან მომწონს ჩემი როლი. საერთოდ ისეთი ვარ, მეც მოძრავი ბავშვი ვარ, ძალიან მიყვარს ბევრი საქმე და ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი როლით. სამოგზაუროდ მივდივარ, რომ ვნახო мама ჩემი. სინამდვილეში ეს мама ჩემი მიდგას გვერდით, მაგრამ შენიღბულია კაპიტნის როლში.